აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან გალობლიშვილმა არჩევნებზე საკუთარი არჩევანი უკვე დააფიქსირა. ლევან გალობლიშვილმა საარჩევნო პროცედურების წესების სრული დაცვით ხმა აბაშის მუნიციპალიტეტში განთავსებულ მეშვიდე საარჩევნო უბანზე მისცა. როგორც ხმის მიცემის შემდეგ გალობლიშვილმა აფხაზეთის საინფორმაციო ანალიტიკურ ცენტრს განუცხადა, დღეს არის დღე, რომელმაც უნდა განსაზღვროს ქვეყნის ტერიტორიული გამთლიანება და მისი ღირსეული წევრობა ევროკავშირში. აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ დროებით დევნილი მოსახლეობა მათი პასუხისმგებლობის ფარგლებში სწორ არჩევანს გააკეთებს. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე საქართველოსათვის, რომელიც მის მომავალს განსაზღვრავს, მის ღირსეულ ევროკავშირის წევრობას განსაზღვრავს, რა თქმა უნდა, ტერიტორიების გამთლიანებას და მე სწორედ ესეთ მომავალს მივეცი ხმა და გავაკეთე ჩემი არჩევანი.